როგორ უნდა დაიხვეწოს და გაუმჯობესდეს დისტანციური სწავლება, ბსუ-ში უნივერსიტეტი ევროპელ ექსპერტთა 14 კაციან ჯგუფს მასპინძლობს ერასმუს პლუსის პროექტის ფარგლებში. უმაღლეს სასწავლებელს დელეგატები პორტუგალიიდან, ესპანეთიდან, რუმინეთიდან და ისრაელიდან სტუმრობენ. მხარეებმა ბსუ-ს გასული წლის მიღწევები შეაჯამეს და სამომავლო გეგმები დასახეს. დაწესებულებას დაგეგმილი აქვს ონლაინ კურსის შეთავაზება ფოკუს ჯგუფებისთვის. პროექტში დისტანციური სწავლების გასაუმჯობესებლად ბსუ 2020 წლიდანაა ჩართული. Проектის სამომავლო გეგმებში შედის უნივერსიტეტის მიერ დისტანციური მოკლევადიანი კურსების მომზადება და შეთავაზება სხვადასხვა სამიზნე ჯგუფებისთვის, პროექტის ბენეფიციარი ჯგუფებისთვის, განსაკუთრებით მაღალმთიან და პერიფერიულ ადგილებში მცხოვრები მოსახლეობისთვის, ახალგაზრდებისთვის, ნაადრევ ქორწინებაში მყოფი ქალებისთვის, რომელსაც შეზღუდული აქვთ განათლების მიღების შესაძლებლობა და ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. We are here at Batumi State University at a meeting. Batumis სახელმწიფო უნივერსიტეტში პროგრამის ფარგლებში ვართ, რომელიც დისტანციურ განათლებაზე მუშაობას გულისხმობს, რათა მიღწეული იყოს მაქსიმუმი ექსესების გარეშე. ვესაუბრებით სხვადასხვა ჯგუფს და განვიხილავთ შესაძლო გზებს დაბრკოლებებთან გასამკლავებლად. ვიმედოვნებთ დიდ შედეგებზე გავალთ.